გამარჯობ. გამარჯოს, როგორ წანდებით? განკეთებულად. ცა დამინდა ჯერთ ხოლოს ეს ის ის რაღაცა უნდა ბავშვს მითხრა. შეიძლება რომ რა აქ არის სიმღერები არის ჩამონათვალი სათაურები რაც ვიცი. ზოგს დამახსოვრებული და აქ შეგიძლიათ ნებისმიერი ამოირჩიოთ აქედან რომელიც თქვენი გემოვნების მიხედვით და მე შევასრულებას რო თქვაც. შენ თვითონ აიღე ხა ეს ფურცელი და მოგვიყევი აქ რა წერია და ის არა ქვია. არჩევანიც თქვენზე იყოს. ქართულით დავიცხო თუ უცხოურით? როგორ შენ გაგიხარდება? უცხოურით დავიცხო რატომ ხა ეგრენი ხარი? Denun dışını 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 felicitam denun dışını gene süperman o parontan la felicitam denun dışını ya vas vati procente mezzo da cente la felicitam denun dışını ya vas tari piccini come bapiri la felicitam denun dışını felicitam denun dışını madam da şey narahat geostaris format თავისუფალი ხარ ჩემო კარგო.